ციხე, რომლის დასაპყრობად მტერი 20 წელი იბრძოდა და 2 საუკუნოვანი ოდა სახლი საიდუმლო. ყველაზე ძლიერი წმინდა გიორგის მადლი რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან. მოგესალმებით. გიორგი, ფანტასტიკურ ადგილას იყავი. ძალიან მაგარ ადგილას, როგორც წარდგენიდან მოისმინეთ. დღეს ამბები ხელოვნების სასახლიდან სამეგრელოზე მოგიყვებათ. თუმცა მანამდე მოკლედ ვიტყვი, როგორ დაიგეგმა ეს გადაცემა. მე ორ უნივერსიტეტში ვასწავლე, ეს არის დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტი და ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი იგივე გაუ და აი ერთ-ერთი მომაბეზრებელი ბუდიში ამ ფასისათვის ონლაინ ლექციები რეალურ ლექციებთან შედარებით არის ძალიან მომაბეზრებელი და ერთ-ერთი ასეთი ონლაინ ლექციის დროს, როცა შევიტყვე, რომ ჩემი ერთ-ერთი სტუდენტი მარიამ ქაჯაია ლექციას ესწრებოდა სოფელ ახუთიდან და ამ სოფელში ნამყოფი არ ვიყავი, გამიჩნდა იდეა, რომ ცოტა გამეხალისებინა ეს ლექციები, შევთავაზე ასეთი რამ სტუდენტებს, რომ თუ სოფლები ქონდათ, მოეყოლათ თავიანთი სოფლების შესახებ და ასევე გაეკეთებინათ პრეზენტაციები თავიანთი წინაპრების შესახებ. ჩემს მიერ ნახსენებმა მარიამ ქაჯაიამ ისეთი მაგარი პრეზენტაცია მოამზადა სოფელ ახუთის შესახებ, რომ გადავწყვიტე აუცილებლად წავსულიყავი ამ სოფელში, რა თქმა უნდა. ლიკას დაურეკე, შემდეგ ნინუცას, მოკლედ თანხმობა მივიღე და ამ სოფელში გავეშურე. რატო გადავწყვიტე? აი რამდენიმე მაგალითს გაჩვენებთ. ეხლა საერთაშორისო ვთხოვ, გვაჩვენოს ფოტო, აი პრეზენტაციის დროს, თქვენ იცით, მე ძალიან მაინტერესებს სამოსის ისტორია და უცებ ნახე, აი ეს ფოტო, ეს იყო მისი ბაბუა, მარიამის ბაბუა, ბატონი ქაჯაია, დიონი ქაჯაია, რომელსაც საოცარი ჩოხა ეცვა და მივხვდი, რომ სოფელი იყო ძველი, ტრადიციული, გარდა ამისა, შევიტყვე ისიც, რომ ამ სოფელთან ახლოს, საზღვარზე, სოფელ ნოღაში იყო სამეგრელოს ერთ-ერთი უძველესი და უმთავრესი ტაძარი, ალერტის წმინდა გიორგის ტაძარი. ისიც შევიტყვე, რომ ეს სოფელი იყო მერაბ კოსტავას დედულეთი და აქ მერაბი პატარაობის დროს დადიოდა. 26 მაისი ახლოვდება და იმაზე კარგ ადგილასაც წავიდოდი თუ არა მერაბ კოსტავას დედულეთში. მოკლედ, ასეა თუ ისე, დილის შოუ სამეგრელოს ულამაზეს სოფლებში გაეშურა. თუ რამდენად შთაბეჭდილებებით დატვირთულები ჩამოვედით, მოდით ამის შესახებ ჩემი რეპორტაჟი ნახოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. მართალია გეზი მერაბ კოსტავას დედულეთისაკენ. ჩოროწყუს რაიონის სოფელ ახუთისაკენ გვიკავია. თუმცა გზად ერთი ისტორიული სიძველის ნახვის ცდუნებას ვერ ვუძლებთ და ცენტრალური ტრასიდან მოკლე დროით გადავდივართ. ჩვენთვის საინტერესო ნანგრევები, უпростоრად დიდი ციხის ნაშთები, სოფლის განაპირასვე, შორიდანვე კარგად მოსჩანს. ეს აბედათია, უძველესი ქართული დასახლებული პუნქტი. საკმაოდ ციცაბო აღმართის ავლის შემდეგ სოფლის გამორჩეული სიძველე მთელი თავისი დიდებულებით მოჩანს. საქართველო, მისი ბუნება, მისი ხალხი და რაც ყველაზე მთავარია, მისი სტრატეგიული მდებარეობა უზარმაზარი იმპერიების ცილობის საგანი იყო. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მოსმენილი ეს ფრაზა ძალიან კარგად ცოცხლდება და ცოცხალი დასტურია აი ეს სოფელი აბედათი, სადაც მე ვიმყოფები და კერძოდ ონოგურისის ციხე სიმაგრე, რომელიც მე-6 საუკუნეში უდიდესი მნიშვნელობისა გახდა. საქმე იმაშია, რომ მე-6 საუკუნეში ბიზანტიის იმპერიასა და სპარსეთის იმპერიას შორის ბრძოლა ლაზეთისათვის 20 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ვინც ამ ციხეს, აბედათის, იგივე ონოგურისის ციხეს ხელში ჩაიგდებდა, ის ფაქტიურად ლაზეთის მფლობელი ხდებოდა. აი ამ უზარმაზარ ხეობას დაიპყრობდა. თავად ციხე ძალიან კარგად იყო აშენებული, ის ორი გალავნისაგან შედგებოდა, ქვედა გალავანი აი ძალიან კარგად მოჩანს და დედა ციხე. თუმცა ჩემთვის მნიშვნელოვანია ერთი რამ, დააკვირდეთ ამ ციხის საძირკველში ჩადებული ლოდების სიდიდეს და სიმკვრივეს. ამითი ძალიან კარგად მიხვდებით, თუ რა დიდი შრომითი და შემოქმედებითი ენერგია დახარჯეს ჩვენმა წინაპრებმა ამ უნიკალური ციხის ასაშენებლად. აბედათის ციხე-სიმაგრე, რომელსაც მეცნიერთა ნაწილი ლეგენდარულ ონოგურისად მიიჩნევს, ზღვის დონიდან 130 მეტრზე მდებარეობს. ამ სიმაღლიდან ხელის გულებით მოსჩანს შთამბეჭდავი კოლხეთის დაბლობი.
რომლის ჰორიზონტზეც მედიდურად გაწოლილა კავკასიონის უზარმაზარი მთათა სისტემა. ასეთივე უზარმაზარი და პომპეზურია ციხესიმაგრე. მის მასშტაბებს ეზოში შესულისთანავე გრძნობ. ნაგებობა მე-4-მე-6 საუკუნეებით თარიღდება. თუმცა მოგვიანო პერიოდში ჩაშენებული ეკლესია და კოშკი დადიანების საგვარეულოს ნახელავი უნდა იყოს. აქ დღემდე შემორჩა მარანის ნაშთები. საცხოვრებელი პალატის დიდი თაღი. კედლების წყობაში უზარმაზარი ლოდების სახით კარგად მოსჩანს უძველესი ეპოქა. დრო, როცა აბედათად გარდაქმნილი ონოგურისი ლაზთა უმთავრესი ქალაქის მეციხოვნისა და დამცველის ფუნქციას ასრულებდა. როდესაც იმერეთიდან შემოდიოდა მტერი სამეგრელოში, მას უნდა გადმოევლო ცხენის წყალი, რომელიც აქედან მაღლობიდან მოჩანს ძალიან კარგად და ამ ცხენის წყლის პირას იყო კოშკი, ეს ერთ-ერთი საცეცხლური, მან დაინთებოდა ცეცხლი და ის გადმოსცემდა ბჟერის მთაზე აღმართულ აბედათის ციხეს, სიგნალს იმისა, რომ მტერი ესწეოდა სამეგრელოს. შემდგომ აქ დაინთებოდა ცეცხლი აბედათის ციხეზე და აქედან გადაეცემოდა უკვე დედაქალაქს, ასე ვთქვათ, ნოქალაქევის ციხესიმაგრეში და ძალიან მნიშვნელოვანი როლი ეკისრა ამ ციხესიმაგრეს გასულ საუკუნეებში. აბედათში გადაღების დროს ერთი კარგი შანსი მოგვეცა. შევხვდით ციხეზე დასათვალიერებლად ამოსულ ჩვენს თანამემამულეს, ფინეთის სიბელიუსის და სტოკჰოლმის ოპერის აკადემიების კურსდამთავრებულს, შვედეთის სამეფო მუსიკალური ბარბო სალენის და ანდერს ვალის სტიპენდიანტს, ოსლოს ოპერის სტაჟიორს ზაზა გაგუას. ის ამ მხარის, მისი სიძველეებისა და ისტორიის განსაკუთრებული გულშემატკივარია. სამეგრელო არ არის მარტო გემრიელი სამზარეულო, სამეგრელო არის კულტურის დიდი ნაწილი საქართველოს განუყოფელი. მარტო ის რა დღის რომ აქ აღიზარდა დავით აღმაშენებელი მარტვილის მონასტერში ვიცით ყველამ კარგად. სამეგრელო გამორჩეულია და იმედია სხვა კუთხეებს არ ეწყინება, ყველაზე ტკბილად მღერიან ჩემი აზრით სამეგრელოში. და მე მიხარია რომ ვარ ამ კუთხის შვილი, როგორც კი მაქვს შესაძლებლობა რომ ჩამოვიდე საქართველოში, მე არ მეგულება იმაზე კარგი ადგილი, ვიდრე ეს არის ის რაიონი, სადაც ჩემი წინაპრების ფესვები არის და ეს არის მარტვილის რაიონი და ხანდახან ისე არის ხოლმე უცხოეთში, მოგიხსენებათ ჩვენი სპეციალობა ძალიან რთულია. და მედიტაციას, როდესაც ვაკეთებ, სწორედ დავფიქრდები და მოვწყდები იქაურობას მიუხედავად იმისა, რომ ღვთის მადლით მე მიწევს საუკეთესო ქვეყნებში მოღვაწეობას, განსაკუთრებით სკანდინავიაში. მოვწყდები მე იმ ადგილს და წარმოვიდგენ, რომ ვარ ხან აქ ამ ადგილას, ხან მარტვილის მონასტერში, ხან აბაშის პირას და მავსებს ეს იმ ენერგიით, რომელიც ვერ ჩანაცვლდება ვერანაირი სპა-ცენტრებით და სასიამოვნო გარემოთ. საქართველოში ვფიქრობ, რომ ყველას უნდა უყვარდეს თავისი კუთხე, არ უნდა მიატოვონ თავიანთი წინაპრების ნამოღვაწარი ადგილები, გაუფრთხილდნენ საკუთარ სახლებს და რაც მთავარია, გაუფრთხილდნენ ბუნებას. გზა ისევ კოლხეთის დაბლობს მიუყვება. ისევ ჩერდებით. ამჯერად სამეგრელოს თვალწარმტაცი პეიზაჟები გვეძახიან. შორს კავკასიონის დათოვლილი მთების ფონზე ალერტის წმინდა გიორგის ტაძრის გუმბათი და სამრეკლო მოჩანს. ისინი მარგალიტებივით ანათებენ. აქვე ხედავ კოხტა მეგრულ კარ-მიდამოებს, სერზე შეფენილ სახლებს, დაწკრიალებულ ეზოებს, გამარგლულ სათხილეებსა და ყანებს, ზედმიწევნით დამუშავებულ მიწის ნაკვეთებს. ამ სოფლის მთავარი ღირსშესანიშნაობა ალერტის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ისევე როგორც ილორის წმინდა გიორგი, იგი არა მარტო სამეგრელოს, არამედ მთელი დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთ მთავარ სალოცავს წარმოადგენდა.
ალერტის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მე-19 საუკუნის 40-იან წლებშია აგებული პატარა ხის ეკლესიის ადგილას. როგორც გადმოცემით ვიცით, ლეგოგიეს უბანში დაშლილი ეკლესია ხელდახელ სოფლის მოსახლეობას, როგორც ქვის მასალა, ასევე ხის გადმოუტანიათ და ჩაუშენებიათ ეს მასალები ამ ეკლესიაში. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ნოღის მოსახლეობას ამ ეკლესიის მშენებლობაში. 1991 წელს ვიად გამსახურდიას დროს, როდესაც ეს ეკლესია იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში, კედლები გაბზარული იყო, ასევე გუმბათი ჩამოშლილი. ნოღელებმა თავიანთი ძალის ხმებით შეაკეთეს ეს ეკლესია და ალუმინითაც გადახურეს. სამრეკლო არის შედარებით ადრეული პერიოდის, ეს არის მე-12 საუკუნის. ოღონდ მხოლოდ სამრეკლოა შემორჩენილი, სხვა ნარჩენები არ გვქონდა, ციხის ნარჩენებიცაა ასევე შემორჩენილი. ესე ამბობენ ხალხი მოსახლეობას და რა თქმა უნდა ჩვენ ვთვლით, რომ ასეა, ყველაზე ძლიერად ითვლება ეს ალერტის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ასევე ხალხური გადმოცემით ვიცით, რომ ეს ეკლესია ითვლება ჩაჩიბაიების სალოცავ საგვარეულო ხატად. ბიჭვინთიდან ჩაჩიბაიების წინაპრებს ჩამოუტანიათ ილორის წმინდა გიორგის, ასე ვთქვათ, ესენი ნაწილები. აქ აუშენებიათ საჯვარე, შემდეგ ხის ეკლესია და აქ დაუსვენებიათ ეს ნაწილები. ალერტის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას უცნაური იერსახე აქვს. იგი ხელოვნურად ამოყვანილ მაღალ კვარცხლბეკზეა აშენებული. თავიდან როგორც ჩანს ბაზილიკა იყო. ვიწრო მაღალყელიანი გუმბათი კი მოგვიანებით დააშენეს. ეკლესიის შესასვლელში კარგად მოჩანს მთავარი სიწმინდე. ვარდისფერ ქვაზე ოსტატურად გამოქანდაკებული წმინდა გიორგი, რომელიც ძლევამოსილად მრავალგზის დაკლაკნილ გველეშაპს გმირავს. ალერტის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ნამდვილი საგანძური, აი ამ სიტყვის სრული დატვირთვით. პირველი გეტყვით, რომ მას მართლმადიდებლობისათვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ როგორც მოისმინეთ, ალერტის წმინდა გიორგის ხატს სამეგრელოში ერთ-ერთ ყველაზე საპატივცემულო და ძლიერ სიწმინდეთ მიიჩნევენ. თუმცა, როდესაც ალერტის წმინდა გიორგის ეკლესია აშენდა მე-19 საუკუნეში, ძალიან მძიმე პერიოდი იდგა ჩვენს ქვეყანაში, რუსულმა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ მთლიანად ყოველივე ეროვნული წალეკა. თუმცა იყო ადგილები, ალერტის მსგავსი პატარა სასულიერო ცენტრები, სადაც ეროვნული ქრისტიანული ხელოვნების ნიმუშები იქმნებოდა. ამ მხრივ აი ამ ეკლესიაში რამდენიმე ძვირფასი ნიმუშია შემორჩენილი. აი ეს ხატი, რომელიც დაახლოებით მე-19 საუკუნის პირველი ნახევრით შეგვიძლია დავათარიღოთ, ის არის ერთის მხრივ სახალხო მხატვრობის ნიმუში და ამასთანავე დააკვირდით. მასზე ასომთავრული ქართული წარწერები. ადვილი შესაძლებელია, რომ ის აქ ადგილობრივი წრის მხატვარს შეექმნა. აი აქ კი მაცხოვრის ამაღლება, ეგრეთ წოდებული სახალხო მიმდინარეობის მხატვრის მიერ არის შესრულებული და აქვე ასომთავრული წარწერა. ამაღლება ქრისტესი. ხატი საკმაოდ ძველია და ყველაფერი ეს მიუთითებს იმას, რომ აი ასეთ პატარა ეკლესიებში დღემდე ჩვენი ეროვნული საგანძურის ძალიან საინტერესო ნიმუშები შემორჩა. უნიკალური საეკლესიო ხატების გარდა ალერტს კიდევ ერთი განსაკუთრებული საგანძური აქვს. ეს მისი კარიბჭიდან დანახული კავკასიონის შესანიშნავი ხედია. ჩვენი ძირითადი დანიშნულების პუნქტი სოფელი ახუთი მდინარეების ზანასა და ოწყარიეს ხეობებშია გაშენებული. მისი დანახვა ძალაუნებურად შალვა დადიანის ცნობილ სიტყვებს გახსენებს. სამეგრელო, დიდებული და კეკლოცი ბუნებით, რომელსაც არ ახლავს სისასტიკე და მიუკარებლობა მყინვარი მთებისა. ზაფხულში ხალისიან ნაირფერ ჩოხაა ხალუხში რომ გამოეწყობა. თითქოს სტუმრებს ელის, უნდა მათთან დამეგობრება. ნადიმი, უნდა უჩვენოს მისი საგანძური. სოფლის ცენტრში თეთრი მარმარილოსაგან გამოქანდაკებული მერაბ კოსტავას ძეგლი დგას. საქართველოს ეროვნულ გმირს დედულეთის მკვიდრებმა საუკუნო პატივი მიაგეს. პირადად ჩემთვის ეს არის ყველაფერი პატივისცემაც, ესეთი მერე მარადიული ხსოვნა მეთქი, რომ ჩვენ ყველაფერი ერთმანეთი უნდა გვახსოვდეს და კიდევ პასუხისმგებლობა რატო სადღაც სოფელში ვიღაცა აკეთებს აი თავისი თანამებრძოლის, ანუ ეროვნული მოძრაობის და ეროვნული გმირის ბიუს. ეს პატივისცემაც არის ჩვენ ერთმანეთის ხსოვნის ნაწილები ვართ. მარადიული ხსოვნისა და მე რაიონში მარტო ეს კი არა, დავდგი მარადიული ხსოვნის, ანუ 9 აპრილის მონუმენტი.
ხუთს აქვს კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა. თუმცა ის იმდენად საყურადღებო და ძვირფასია, რომ თამამად შეიძლება ჩაითვალოს მთელი ჩვენი ქვეყნის ხალხური არქიტექტურის მშვენებად. A5-ის შუაგულში, ლამაზ მწვანე მდელოზე ამაყადამოწვრილი ოდასახლი 170 წელზე მეტ სითვლის. კუხალაშვილების ოდა აგებულია მე-19 საუკუნეში ლაზი ოსტატების მიერ. ეს ოდა მიჩნეულია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად. რაც შეეხება უშუალოდ ოდის ისტორიას, ეს ოდა ეკუთვნოდა დადიანებს. შემდეგ უკვე მღვდელმა დავით პაპასკიერმა დადიანებისგან იყიდა ეს ოდა. დავით პაპასკიერს ყავდა ორი შვილი, გიორგი და ანტონი. ანტონს ეყოლა 4 ქალიშვილი. ერთ-ერთი მავრა გათხოვდა ამბროსი კუხალაშვილზე. შესაბამისად, მისი გვარისგან ეწოდა ამ ოდას კუხალაშვილების ოდა. სახლი ქვის ბოძებზე დგას. ყოველ დეტალსა და ფიგურას დიდი ოსტატობა ეტყობა. საუკეთესო გემოვნებითაა გაკეთებული ლამაზი მოაჯირით შემკული ფართო აივანი. ასეთივეა დარაბებით დამშვენებული თაღოვანი ფანჯრები. კარმიდამოს ცალკე მშვენებაა მწვანედ აბიბინებული და 100-წლოვანი ხეებით შემოზღუდული დიდი ეზო. ის რომ მე გიორგი კალანდიას საქართველოს კუთხეებიდან ყველაზე მეტად სამეგრელო მიყვარს და მომწონს, ამით მე მგონი არც არაფერს განსაკუთრებულს და ორიგინალურს ვამბობ. თუმცა ამ სიყვარულს აქვს თავისი საბაბი, ერთგვარი მიზეზი თავმოწონებისა. ეს მეგრელი კაცის განსაკუთრებული სტუმართმოყვარეობა, პეწი, ლაზათი და ზრდილობა. ამ სიტყვების დასტურად ბევრზე არაფერზე მოგიყვებით. უბრალოდ აი ამ 170 წლის ოდას და მის ეზოს გაჩვენებთ. აქ თითქოს უტყვია გარემო, თუმცა ყველაფერ იმაზე, რაზეც ვილაპარაკე, საუკეთესოდ მეტყველებს. გიორგი, ისე ვისი ამოვნეთ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც სტუდიიდან ვერ გადიხარ, სახლიდან, ქალაქიდან ვერ გადიხარ, მართლა თვალმა დაისვენა. თვალმა დაისვენა, ძალიან მიხარია, დარწმუნებული ვარ ამ რეპორტაჟის შემდეგ თქვენც და ისინი, ვინც სამეგრელოში მოგზაურობას გეგმავენ, აუცილებლად სოფელ A5-სა და ნოღას ესტუმრებიან და უდიდესი ისტორიის მქონე ციხეებს, ტაძრებს და ულამაზეს სახლებს დაათვალიერებენ. და ძალიან ლამაზი ხატები იყო სხვათა ძალიან. შესაძლებლად რა მართლა რომ ვიცოდეთ ყველამ ჩვენმა თაობამ, ჩვენზე უმცროსმა თაობამ, რამდენად დიდი განსხვავებაა ქართულ ხატწერასა და რუსულ ხატწერაში. და რაც თავარია, როდესაც ქვეყანაში დედაქალაქები მოექცა იმპერიის ძლიერი წნეხის ქვეშ ეროვნული სულ უკვე სოფლებში გადავიდა და ადამიანები იქმნიდნენ ეროვნული საგანძურის მნიშვნელოვან ნიმუშებს. გიორგი, ძალიან საინტერესო იყო როგორც ყოველთვის და დიდი მადლობა ამისთვის.